საღამო მშვიდობის დღეს პარასკევი ეთერშია თაკო მელიქიშვილი და ანუ ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად მივესალმები ჩემს მეგობარს როგორც სიმღერას ვაპრემიერებ დღეს მეგობარო ხო მასია ხო და მეგობრობას გაუმარჯოს ჩემო ვახო ვახო ბიჭიკაშვილი გესტუმრა დღეს მოგესალმები თან ორი კვირა მოდის და აი როგორც იქნა მოვიდა ვახციე მაინც თქვი ხედა მაინც აღნიშნე რომ კვირა მოდიხარ ჩემი რიგი ბრალეულობისა ვერ მოვედი როგორ ხარ კარგად მიულოცავ გიორგობას ყველას აბსოლუტურად სრულიად საქართველოს რადიო არ დაიდარდოს მსმენელებს ერთ გუნსმენელებს ჩემი სიმღერები რო უყვართ კი ისე როგორ ითხოვენ შენ სიმღერებს ვახო აი ვერ აგიხსნი იმიტომ რომ აი ფაქტიურად ის სიმღერები რაც ჩვენს მუსიკალურ ბაზაში არის და არის ხო რაღაც გარკვეული პაუზების ფონზე პრემიერდება ახსოვთ ის ძველიც და ახალი შედარებით ახალიც რა ზარმაცობთ რომ უფრო მეტი სიმღერა შეიძლება მოსვლა თაკო შენთან და შენ ძალიან კარგი ფეხი გაქვს ჩემი სიმღერების მაგრამ განსაკუთრებულად აი შენთან მოვიჩქარი ხოლმე სიმღერები მეც ასევე ძალიან მიხარია ეს რომ დღეს გესტუმრე, თუმცა ეს ორი კვირაც გელოდებოდი და ერთი სული მქონდა მაინტერესებდა, აი რა სიმღერა იქნებოდა. თან ყველაზე მაგარი იცი რა ეს მინდა აქვე აღნიშნო, რომ რაც ეს რეგულაციები მოიხსნასავით, მქონდა რამოდენიმე რესტორანთან შეხება და იქაც რამდენად მოთხოვნადია სუიცხოვდნენ. ანუ ეთერში ვარ, ითხოვენ შენ სიმღერებს, მივდივარ რესტორანში, იქაც შენი სიმღერები არის და მოკლედ დიდი დოზით ხარ წარმოდგენილი. ასე რა, ეს არის მე ადამიანებს რაღაც კატეგორია, რომელიც ჩემს სიმღერებს უსმენს, არის ძირითადად მხიარული და ესეთი მომხენი ადამიანი. Ну ქართველებს ახო кейფი გვიყვარს, ეხა შეუძლებელია რომ სიმღერა. არ არსებობს ქართველებს ეს არ უყვარს. მე არ მგონია. Ну ალბათ ვიღაც ცეცკავს, ეს მაიჟი მიძლია. როგორ არ შეგიძლია? არ შემიძლია არ უსმენ, მაგრამ უსმენა და წამოწეულია მეგრევე ყველაფერი, რაც სკამზე ხარ. და იცი რა მაინტერესებს, აი სულ რაღაცა ჰიტები მოგაქვს და ის სიმღერები, რომელიც ძალიან ცირე დროში უკვე პოპულარული ხდება და ვინ არჩევს ამ სიმღერებს, ანუ ვინმე გეხმარება თუ არა, თუ შენ თავად არჩევ, შენ ფიქრობ ამ ყველაფერზე, თუ როგორ არის ეს? მარტო არჩევ სხვადასხვა სიმღერებს, იცი რა არის, რაღაცნაირად ვაკვირდები ხოლმე ამ სიმღერების ჰარმონიულობას, მელოდიურობას, იმ კატეგორიისთვის, იმ ადამიანებისთვის, ვისაც უყვარს მომხენა, ვისაც საუბრობდი თავში უკვე, ნუ უკვე დარწმუნებული ვარ, თუ ამაზეც ეკვავს და მილხენს, ამაზეც მოილხენს და არ დაიკლებს არაფერს და ამიტომ ახედან გამომდინარე, თქვენი რადიო ძალიან დიდ როლს თამაშობს ამაში, სიმღერის პოპულარიზაციაში. შემდეგ რამოდენიმე ხანში ესეთი სტრატეგია მოქვს ხოლმე, რომ კლიპსაც ვაწყობ YouTube-ის საშუალებით ჩემ გვერდიდან ჩემს გამომწერებს და ნუ ახედან მე ხდება პოპულარული წინა სიმღერა, რაც დავა თქვენთან დავა მასკენი გავაპრემიერეთ. სხვადასხვა ზუსტად ერთი წელი გავიდა მე მგონი, როცა კლიპი შევთავაზე და 2,200,000 ნახვა აქვს. იცი, კარგ დროს, თან ესეც კარგი გათვლა არის, იმიტომ რომ ჯერ რადიომ წაიღო, შემდეგ დაეწია კლიპი და თითქოს ისევ თავიდან გაცოცხლდა, ხო ის სიმღერა. სხვადასხვა ეთქვა რადიოდან, ისა მოწონდა წინა სიმღერა მოჭრეს, ან რაღაც ჩაიწერეს თუ რა ვიცი, ანუ იდო ფოტოთი ეს სანამ კლიპი დავდე, რაღაცებს ვსაუბრო რა იქნება, აიღოთ ეს ვიდეოს და დაანც ზილობიან და ციმო. Ну, აბა ზოგ და ავტორო უფლებები უნდა იყოს და მაგრამ ნუ არა იღეს რა თქმა უნდა იმასაც ბევრი ნახვა ნახვარ მილიონები ნახვა აქვს იმ ვიდეოსაც და ნუ მეგრე ისე მოხდა რომ ყავს YouTube მენეჯერი რომელიც ამ ყველა ნახვებს ჩემსკენ ჩემს ასიკეთოთ იყენებს და პირიქით და რა თქმა შენი სიმღერები მზადდება პატა სილაგაძეს და ყველა ხარ ხოლმე ანუ ზევიდან ჩამოდის ქვემოთ სიმღერა უშვებ ახლა წყალმა ჩამოვიდეს ცოტა მაგრამ კარგი რემონტი გაქვს და ახალი კი მოგეწონა ხო იმიტომ რომ შენ რო აღნიშნე ესე იგი შენ ახალ სტუდიაში არ ყოფ ხარ ჩვენთან და ესეთი გარემონტებული სტუდიით დაგხვდი მოკლედ გიორგობა დღეს. ეხლა ჩვენს მენელებს ვსაუბრობდით იმაზე რომ შენი სიმღერები მოთხოვნადი არის და უფლება არ მაქვს არ შევეხო სიმღერას რომელიც შენ ახლებური ვერსია წარმოადგინე ემიგრანტებს და ძალიან ბევრი ემიგრანტი აქტიურობს და ძალიან ბევრი ემიგრანტი ეთხოვს ყოველდღიურად შენ სიმღერებს. იქიდან გამომდინარე რომ ეს კოვიდი ფიქრობ რომ ასე თუ ისე გავაცილეთ სავით და იმედი მაქვს საბოლოოდ არის თუ არა იგივე ემიგრანტებისთვის რაიმე საინტერესო
რაც შეგვიძლია ახლა რომ ექსკლუზივის სახით აღნიშნოთ ჩვენს გადაცემაში. მე ალბათ ვიტყვი რომ ჩემი სიმღერები თუნდაც YouTube-ის საშუალებით და ეს ერთად ნახვები, ნახულ რეიტინგს არის ემიგრანტების ნახვები და ყოველას მოკითხვა დიდი სიყვარული რა თქმა უნდა. არის შემოთავაზებები რა თქმა უნდა, გაიხსნან და უნდა გაიქვი, უნდა ახლა უნდა გადაიხსნას უკვე ყველაფერი საზღვრები რომ შენც მეც და ყველა ის ადამიანი ვინც ვემსახურებით ამ საქმეს და ამ ადამიანების კარგ განწყობას ჩვენ უნდა ვიაროთ რა თქმა უნდა მათთან და სხვათა შორის იტალიიდან ესპანეთიდან დაგვირეკეს როგორც მე ასე ნიკასთან ერთად დუეტი ბუთკუნა და თამაზა არ უკდება ეს დუეტი ნუ ახალი არაფერი გაგვიკეთებია მაგრამ შევთავაზოთ ახალსაც პანდემიამ ანუ ეს პროგრამა და პლუს ეს თამადობა ხო რაღაც ყველაფერი ერთად არის ანუ თამადობა არ არის თამადობა ადრე იყო მაგრამ მე რაღაცნაირად მე არ ვერთამადობს ერთადვის თამადობა მაგრამ ვიცი ესე მოკლედ მე შენ 4-5 კაცი კი ბატონო ვიღლიცინე ბოლომდე მაგრამ აი ძალიან ციფრებზე არ შემიძლია ნიკა ამის საოცარი ორატორია და კარგად გამოდის ხო და ერთობლივად ნუ საოცარი პროგრამა და აი ეს თამადობა მოუხსენეთ მე ხარ როგორი და თამადობა მოიხსენა უკვე არის აი ივენთის წაყვანა რაღაცა მთელი პროგრამა შეფუთული ძალიან მომრობები თამაშები სიმღერები ყველაფერი ერთად აწყობილი ნუ 45 წუთიანი პროგრამა ხო და ეხლა რაღაცაზე ვიხუმროთ რა ისე ვერ გაგეშვინა რა ცოტა რაღაცა გავხიარულდეთ უფრო მეტად შე რომ მოდიხარ უკვე მხიარულობთ მაგრამ მაინც გავამხიარულოთ ჩვენი რადიო მსმენელები თუნდაც ის ადამიანები ვინც დღეს დღევანდელ საღამოს უკვე ჩემს ეთერში 7-დანაც საათამდე მოითხოვენ შენ საღალ სიმღერას გაგვამხიარულე ახლა ცოტა ისე ვერ გაგიშვებ და შემდეგ დავაპრემიეროთ სიმღერა რა როგორ გაგამხიარე რა სახის გამხიარულებაა არის ორი სახის გამხიარულება რამე სასაცილო რაღაცა ხუმრობა და ღუტუნი მე შემიძლია ღუტუნით დავიწყო არა ღუტუნი არ გინდა არა ღუტუნი არა машинио მაიც ანეკდოტები ძალიან მიყვარს ხომ რა მე ისეთი თუნდაც ამბავი რაც თავს გადაგხდა და შეგვიძლია რომ შეგიძლია რომ გაგვანდო და ჩვენ ამით პოზიტიურ განწყობაზე დავდგეთ შეიძლება გეთქვა ან კონცერტებზე ხო იყო ხა საუბარი რაიმე კურიოზი არ შეგეთქვა აი კურიოზი არის ესეთი მაგალითად რომ სიმღერებს ერთადოთ კონცერტებზე არ გაუკვირდება ჩემს ფანებს რომ აინც პლუს ფონოგრამით ვასრულებ და ანუ ხო არც არაფერი ვასრულებ და ხანდახან ისე რომ ტექსტი არ ვიცი და ეს მიკროფონი მაქვს რაღაც დონეზე მიბიჯენილი სა რა მომენტებში არ ვიცი იმ დროს ვიბიჯენდა აი რა მომენტებში ვიცი ძალიან ვიშორებ რომ ეს გამოჩნდეს ლიფსინგი რომ აი ძალიან კარგად ვაყოლებ ის და მე რა მოხდა სხვათა შორის მეც აღვნიშნე და ყველაზე კურიოზი ის არის რომ ჩართული მაგრამ მე რა ჩვენი ხმა. მე რა ის რომ აი ადამიანები მე მიყვრს ხომა ეს რომ ამ სიტყვებს იმათმა იციან კარგად და აი მე არ ვიცი. მე რომ ავიწყდება სიტყვები, გავხედა მაყურებელზე ის სრულად მღერის, შენს ტექსტს ინდგას და მღერის არა არა რასაც მღერის ბუთკუნა თამა. ანუ ესე იგი შენს იგივე პრობლემა გაქვს, ტექსტს ვერ იმახსოვრებ, ხო? მე მაგალითად ვერ ვიმახსოვრებ. აი ტექსტი არის ჩემთვის, აი 100-ჯერ შევასრულო სიმღერა, 100-ჯერ მავიწყდება მაინც ის ტექსტი, იმიტომ რომ აი პრობლემა მაქვს, ანუ ამის ძალიან დიდი. ნუ გარდა იმისა, ჩემი ტექსტის მახსოვრება არის, სკეჩებს როცა ვიღებთ, ნუ აი დავიმახსოვრებ, უნდა ვითამაშო, აი ამერ აღარ მახსოვს. ხანდა რა გადის ნუ ჩვენ ძველ არხზე კომედია არხზე ძველი სკეჩები ტრიალებს კომედი შოუს და აი რო იწება სკეჩი ვხედავ რომ მე შემოვდივარ ამ სკეჩში მაგრამ არ მახსოვს საერთოდ რა ხდება რას ვაკეთებ როგორ თამაშობ რა სიტა ტექსტს ვიძახი საერთოდ გათიშული ვარ ხომ და ვითომაც ცოტა რა აი ახალ სკეჩს უყურებ ვა ხედავ რა კარგად შემოვე ვა ეს ა ნიკას შემოვდა ნუ აი ძალიან ის პრობლემა მაქვს აი ყველაზე კომფორტულად რომელ ამპლუაში ხარ იცი რა არის პერსონაჟებს ცირთად როცა პერსონაჟი უკვე გათავისებული გაქვს თუნდაც ჟიმნი მებონია მეგრელი ან მსგავსი ტიპის რომელიც უყარს ძალიან ჩვენს მაყურებელს აი ძალიან კომფორტულა თუ არა შემიძლია რომ სრულად იმპროვიზაციით წარმართო ძალიან სკეჩი გარდა ნუ ტექსტს არ გადაუხო რა თქმა უნდა მაგრამ აი გარდა ტექსტისა ძალიან ბევრს ვიღლიცინებ გავერთობი პარტნიორს ხალ შეუშ რაღაცას მეტყვი და ნუ წამოვიკიდებ მოკლედ ესე რომ თქვა და სიამოვნებს ის როცა პერსონაჟი იცის ხალხმა უყვართ და შენც უკვე ეს ითამამეს გაძლევს რა თქმა უნდა რა რაიმე საინტერესო კიდევ ხომ არ იგეგმება ტელევიზიაში ტელევიზიაში რა თქმა უნდა საინტერესო ყოველთვის იგეგმება სიახლეები პროექტების სახით ჩვენ გვაქვს YouTube გვერდი ჩვენი კომედი ჯგუფის სადაც ტვისტავთ გადაცემებით სხვათა შორის ესეთი ძალიან კარგი მოკლე პორტატული გადაცემებით რამოდენიმე უკვე ჩაეშვება უახლოეს პერიოდში და მეც ვმუშაობ ერთ-ერთ პროექტზე ნუ ამას რა თქმა უნდა მაყურებელს ძალიან კარგი ვიხილავთ ესე იგი ეს ახალისო ძალიან მარტივი იმიტომ რომ ყველა 21 საუკუნეში ვართ YouTube-ში და ტელეფონებში ჩავარდნები ეს დიდი ტელევიზორი მარტო თუ გვილამეზობს სახს ამ ბოლო პერიოდში და YouTube არ ხსნუ ჩართავის ხო თუ რაღაცა ინტერნეტი ბავშვების გადამკიდეს YouTube-ი Netflix-დან აქ ავარდ და
Ну, ეს თქვენს კარგი ტელევიზორი გქონდა. კი, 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 მშვენიერი და იმართო არ დაიდარდო იწერება. იგი ხარია, რომ რაღაცები გადის. თუ ძირთა თუ ნეგატივი გადის ტელევიზორში, საინფორმაციო საშუალებით, იმითენიდან აღარ შემიძლია რაღაცნაირად ცოტა ხანი მოუწყდი, მაგრამ სულ მოწყვეტა არ მიყვარს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ თუ ცხოვრობ ამ ქვეყანაში, რაღაც ეტაპზე უნდა იყოს. უნდა ჩაერთო ხანდახან მაინც. ინფორმირებული მაინც უნდა იყოს. ეს ყოველდღურად ძალიან იგრუზები, კი ბატონო, გეთახმები. ეხლა მაინტერესებს სიმღერა მეგობარო, როგორ შეარჩიე სიმღერა, როდი შეარჩიე? Ну, ვიცით ის რომ პატა სილაგაძესთან ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ აი რა შეგვეძლია ვთქვათ და იგივე კლიპთან დაკავშირებით თუ გეგმა, იმიტომ რომ აღნიშნე, რომ ცოტა მოგვიანებით აწევ ხოლმე შენ სიმღერებს, რომელიც რადიოში პრემიერდება, ვიდეო რგოლებს. კი ბატონო, პატა მყავს, ნუ ეს არაჩვეულებრივი ადამიანი სილაგაძეზე მახსოვა, რომელიც ნუ არის ჩემი ესეთ მამოძრავებელი ძალა და სულ მოვიბნევა, რომ ძიას ვეძახთ ეს მოფერავით, თქვენ და ძია გავაკეთოთ, ეხლა გავაკეთოთ და ну чем графики да გამომდინარე ხომ ეს ვარდა ну არაფერს ხსუ გონია რომ აქვს ეს ფონეტიკა ტვინში რაღაცა მოძებნილი და არ მქონდა მოძებნა შემაწუხა რომ რაღაცა რატო არა მაქვს და ну შემთხვევით რომ სადღაც გაიჟღერებს რა მაგრამ აი ეს ხო მოდი აი რომ მივალე ხა პატას ეს მოდი ეს მეღერა გავაკეთე ხა და მე რომ ამ პრეზენტაციას უკეთე პატას როგორ შეედავ და რა შეიძლება იყოს და ну ასე შემდეგ და კლიპსაც შეეხება და ანუ ერთობლივად მუშაობთ მე იდეებს ვთავაზობ და ის რა თქმა უნდა ამას მე ფრთებს ასხავს ლაშა მარგველაშვილი მყავს მეგობარი და ჩვენი სცენარისტი არჩეული ბიჭი რომელიც მიწერს ტექსტებს ყველა სიმღერის თითქმის უკვე ლაშას ეკუთვნის ჩემი სიმღერა, ნუ წინა სიმღერა სტანო ტატანოები და ასე შემდეგ, ეს ლაშას ნამუშევარია. ეხლა ესე ვთქვა, რომ ძალიან მარტივი ტექსტი მჭირდება. ადვილა და სამახსოვრებელი და იმ ადამიანებს ადამიანი მარტივია და ეგ ჭირდება ხალხს, რა ეს რაღაცა რთული ტექსტები, რთული ალბათ ხო. ამ თავარი, ამ საქმის მთავარი პრინციპი არის სიმარტივე რა. ამ ეს საქმე თუ გღლის და გაწვალებს და სიამოვნებას არ განიჭებს, უკვე მე აღარ გამოდის ეს შედეგიანი, როგორც შეიძლება იყოს. ანუ მე გულისხმობ წარმატებას ამ სიმღერის რა. თუ ნაწვალები გაგდა ორი კვირა და სამი კვირა წერ უბრალოდ და ეს ვიწყებთ ერთ დღეს შევდივარ სტუდიაში და იმ საღამო შევდივარ. ტექსტ კითხულობთ აი როგორც მივხვდით ვერ ვიმახსოვრებთ ხა? რა თქმა უნდა კითხულობ და ნუ უცბად წერ და მე ბატა უკვე თავისი ჯადოქრული ხელებით. ეხლა სამომავლოდ იცი უკვე რომელიმე სიმღერას დაადგი თვალი. ეხლა სამომავლოდ ცოტა ხანი არაფერს ამ გამი. ცოტა ხანი პაუზა ეს ეს სერბა კლიპს ვინ გადაიღებს ვიცი თუ ყველა გადაიღებს ჩვენი მეგობრები ჩვენი კომედის სცენარი დაწერილი ალბათ ხო ეს სცენარი ცოტა იუმორისტულად არის სცენარი გაშარჟებული რაღაცნაირად სახალისოდ მეგობარი ჩამოსდის ამ ადამიანს უცხოეთიდან და ნუ მაგარია დახვედრა და ეს ქართული მასპინძლობა და ესეთი რაღაც ოღონ ცოტა შარჟულად რა ძალიან ზედმეტი გროტესკით ისე ძალიან მაგარია რომ მეგობრობაზე კიდევ ერთი სიმღერა შეემატება ჩვენს მუსიკალურ ბაზას და მადლობა ჩვენთან მომბზანებისთვის ბედნიერ საღამოს გისურვებ და კიდევ ერთხელ მინდა გიორგობა მოგილოცო რამეს ხომარ დავამატებ მეც ჩემო კარგო თქო წარმატებები ან შენს ძვირფას რადიო მსმენელებს ვისაც ხარ ყველას რეპერტუარი რა თქმა უნდა ვეთქვი მადლობას იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ ხას უსვამ ყველაფერს რომ მე არ ვარ მომღერალი ადამიანი, მე ვარ მსახიობი ადამიანი, ამღერებული მსახიობი, ესე ვთქვათ და შესაბამისად ძალიან ნაკლები პრეტენზია მაქვს თუ იწუნებენ ადამიანები ჩემს სიმღერას და ნუ ეხა ყველას მაინც ხო რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც ვიხარია რომ ეს ადამიანები ამას გამოხატავენ ძალიან დიდ ნაწილს უყვარხარ, შევთანხმდეთ ამას და გაუმარჯოს ყველას, ვისაც უყვარვარ და ვისაც არ უყვარვარ და ულოცავ გიორგობას სულაც საქართველოს მშვიდობა ქონდეს ჩვენს ქვეყანაში, მშვიდობა იყოს უკრაინაში და ყველგან სადაც საქართველო თქვენი ესეთი ბატონო ყველგან სადაც საქართველო და ყველგან იქ სადაც ინტერნეტი, იმიტომ რომ სოფლიო მასშტაბით ყველგან გვისმენენ ჩვენ. მადლობა ჩვენს მსმენელს და მადლობა შენ კიდევ ერთხელ ის რომ აი დღევანდელ დღეს გვესტუმრე მოგვიტანე ძალიან კარგი სიმღერა მეგობრობაზე, რომელიც ექსკლუზივი სახით როგორც ყოველთვის ხო დღევანდელ დღესაც ჩვენს გადაცემაში დაპრემიერდება და როგორც აღნიშნე კარგი ფეხიო და მე დარწმუნებული ვარ ისევე წაიღებს როგორც სხვა სიმღერებმა. იცოცხლო გენოსოლო იცოცხლო. ვახო ბიჭიკაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.